მე ვარ ბესარიონ გვიანიძე, პროფესიით მეზღვაური, კაპიტნის მეორე თანაშემწე და სრულად ვაქცინირებული ვიყავი აგვისტოს დასაწყისში. მეც სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი ვაქცინაციასთან დაკავშირებით, მაგრამ კომპეტენტური პირების მოსმენის შესაბამისი წყაროებიდან ინფორმაციის მიღების შედეგად დავწმუნდი იმაში, რომ ვაქცინაცია იქნებოდა ერთ-ერთი უსაფრთხო საშუალება, რაც ამ რთულ პერიოდში დამიცავდა და მომცემდა უსაფრთხოების გარანტს. ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ვაქცინაცია არ ყოფილა უცხო ჩემთვის, ვინაიდან მეზღვაურებს საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის მოთხოვნებიდან გამომდინარე მოითხოვებათ ყვითელი ცხელების ვაქცინის გაკეთება, რაც გაძლევს უსაფრთხოების გარანტიას ისეთ ქვეყნებში, რომლებშიც მოგზაურობთ ნაოსნობის დროს. მეზღვაურის ინფიცირების შემდეგ ჰოსპიტალიზაცია არის ერთ-ერთი რთული პროცესი, ვინაიდან ეს მოითხოვს გარკვეულ პერიოდს გემის ნაოსნობის რაიონიდან და სირთულეებიდან გამომდინარე სხვა გარემო ფაქტორებიდან, რაც მოიცავს იმ სირთულეებს, რომელიც შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვან დროის ფაქტორში შეგექმნას. მნიშვნელოვანია მეზღვაური იყოს სრულად დაცული და ვაქცინირებული შორეულ ნაოსნობაში წასვლამდე, რადგან მან თავი არ იდოს ჰოსპიტალიზაციას და იყოს დაცული იმ ვირუსებისგან და იმ შესაძლო დაავადებებისგან, რაც შეიძლება იყოს გამოწვეული იმ ნაოსნობის არეალიდან გამომდინარე, სადაც გვიწევს მუშაობა. მეზღვაურებს გვაქვს ორმაგი პასუხისმგებლობა, ვინაიდან ჩვენ გვიწევს გემზე ასვლამდე სხვადასხვა ქვეყნებში გადაადგილება და ბევრ ხალხთან კონტაქტი, რაც ზრდის დაინფიცირების შანსს. შესაბამისად, მეტი უსაფრთხოებისთვის აუცილებელია კონტრაქტებს შეხვდეთ სრულად ვაქცინირებულები. გემზე ჩემი კომპეტენციიდან გამომდინარე უსაფრთხო ნავიგაციის გარდა მიწევს ადამიანების უსაფრთხოებაზე ზრუნვა. შესაბამისად, ანალოგიურად მოვიქეცი სახშიც, მომიწია ოჯახის წევრების დარწმუნება ვაქცინაციის უსაფრთხოებაში და დღესდღეობით აცრილია ოჯახის წევრებიდან მამა, დედა, ჩემი ძმა, უბრალოდ დას არ უწევს ასაკიდან გამომდინარე ვაქცინაცია. ამიტომაც მოგიწოდებთ კოლეგებო და არამხოლოდ რომ აიცრათ, ვინაიდან თავი ვიგზნოთ, გაცილებთ მშვიდად და უსაფრთხოდ და დაუბრუნდეთ ცხოვრების იმ ჩვეულ რითმს, რომელშიც აქამდე ვიყავით.